ვარჯიშის შემდგომ ადეკვატური რაოდენობით მიღებული პროტეინის რაოდენობა 25%-ით ზრდის კუნთის ტონუსში მოყვანას და რეკომპოზიციის პროცესს. იქიდან გამომდინარე, რომ ის ხელს გვიწყობს კუნთის მასის მომატებასა და ცხიმის შემცირებაში. დედაჩემის თაობას ეხლაც გონია, რომ ეს ყველაფერი არის ხიმია. ცილა სამი მთავარი მაკრონუტრიენტიდან ერთ-ერთია, მახშირ წყალთან და ცხიმთან ერთად. პროტეინი არის ჩვეულებრივი სუფთა სახის ცილა, რომელიც მომზადებულია ჩვეულებრივი რძის შრატისგან და მზადდება იმ ტექნოლოგიებით, რა ტექნოლოგიებითაც ჩვილი ბავშვების საკვები. ორ წუთში შეგვიძლია, რომ უბრალოდ 25 გრამი ცილა მივიღოთ. ასე ჩავყაროთ წყალში, უბრალოდ მოურიოთ და დაახლოებით 100 გრამი ქათმის ფილის შემცველობის ცილა უკვე შეგვიძლია, რომ გემრიელად ჩავიყლუწუნოთ. ხოლო მე შეგახსენებთ, რომ Q20-ის ნებისმიერი სახის საკვებ დანამატს თუ ვიტამინს შეიძენთ ავერსის ნებისმიერ ფილიალში.